მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ღამე გადარჩენის ვიდეოს მერვე ეპიზოდს. მოკლედ, ვნახოთ აბა რა მოხდება ამ ღამის ვიდეოში და რა გელოდებათ, აი ესეც ვნახოთ. აქვე გეტყვით დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ამ ღამე გადარჩენის ვიდეოს ქვია მიტოვებული სახლი. ეხლა კი დავიწყოთ. ვახ, ძლივს ვიპოვე რაღაც სახლი, იმედია ვინმე სახლი არის ან სოფელი რა, ვა. კაი ფერმის მატერიალები არის. მაგრამ რა ძველი სახლია, რა არის, რა ხავსებში არის. ვინმე არის ვაფშე სახლში? არა, მიტოვებული სახლი. ეს შავი ყვავილები? ეს რანაირი ცხენია? თავის ქალების ჯანდაბა კარგი. ახ, იმენა რა. კარგი, არა უშავს. კარი დავკეტოთ ახლა. ვაიმე რანაირად იკეტება და რა ხდება? სულ თოვლი ჩამოშლილი ყველაფერი ჯანდაბა. ავიდე აბა საზევით ვნახო. არა მე თუ არ აქ ლოგინები კი, მაგრამ აქ არ მინდა რა, რაღაც სისხლიანია. ჩამოწვრთე შენი ჯანმრთელობის პირადი კაბინეტი შენს. კარგი, აბა ვნახოთ ისა სადა ვიძინებ მე, ვაიმე, სულ სისხლებია. ვახ, ვახ, ფეხი. რანაირი კიბეებია, ვერ ავდივარ. ღია დატოვებული სუსი. ბიჭო, რა მოხდა? ქილერები ცხოვრობენ, რა არის? გავაღოთ აბა და ვაიმე. ეს რა არის? ე რა ხედი და ე აი ლოგინი. კარგი, წავედი ეხლა რა იქ დავინახე ბოღჩაში რომ ბოღჩაში კი არა და მოსავალი რომ სულ ის იყო, რა ქვია, თივა და რაღაცები და წამოვერთი დავკრიფო ცოტა მაგარი მშია. იმედია ძველი არ არის, მაგრამ არ იქნება. ეს მოიცა საიდან შემოვედი? აი აქედან. მეთქი საიდან შემოვედი? კარგი, ცოტა კი მაშინებს, მაგრამ უნდა დავრჩე რა ვქნა ეხლა. რაღაც ცეხს ვეძებდი, რომ ცოტა ხანი დავრჩე რა, მიყვარს მოგზაურობა. ხო და მოკლედ ეხლა ჩავიდეთ რა, რაღაცა გაჭერდა. ვა! ფეხი და ეს რა? მოდით ბიჭო ეხლა და სად წავიდნენ? აქ არ იყვნენ? ვა! ხა დავყავთ ერთ წუთი. ვაიმე მაკანკალებს. ვაი, ვაიმე სულ მაკანკალებს. ის რა ვნახე ჯერ? ვაიმე, მოიცა. უნდა დავისვენო ცოტა ხანი. აბა თივა უნდა ხო? აუ ძველია სულ ჭილიანია ფუი. აი არ მინდა წავედი. აი წავალ ეხა ცოტა ხანი დავიძინებ, კარი ჩავკეტო ერთი მოიცა. ანუ ისინი ან მომეჩვენა, ან არა. ე სარდაფი. მოიცა ამ სარდაფში ჩავიდე, აბა რა არის? ვა! ეს რეებია, ჩემი ხერხები. აუ, ეს რანაირი სახლია, ჩემი კაი გავედი. კაი დავიძინებ, ეხა მალე დაღამდება ალბათ. ავიდე ერთი. ყველაფერი ჩავკეტო, რომ არავინ არ მოვიდეს. აი, წავედით, მალე ცოტა კი მეშინია, მაგრამ ერთ წუთი დაგიბრუნდებით. ახ, კარგი დავიძინოთ ეხა ცოტა ხანი და მერე გავალ, ალბათ მომეჩვენა ისეთი. ფუ, აი.. და დაღამდა. ჯანდაბა რა დაღამდა ხო? აუ გაჭედა ეწთი. ახ, აბა ჩავიდეთ. ეს კარები ვინ გაახო? ეწუთი ჩავიდე. ჰა? ეს რა არის? ეს რა არის? დროზე, დროზე, მოდიან. ვაიმე. ვახ, ვახ, ვახ. სად არის ეს მაიმუნი? სად იქნება შენი აზრით? არ ვიცი, ვეცებოთ. სად არის? ვერ გაგვექცევა ხა? მალე ჩუმად აგარბეს გააკეთე. ვახ, მალე მომზდევენ, კარი ჩამიკეტეს. ვახ, გავაღე. ჯადი. ვახ, უნდა გადავხტე. ახ, ფეხი მომზდევენ. მოდი აქ, დაიჭირე ბიჭო. მოდი აქ. არ გაგვაქცე დროზე გააკეთე. ახ, გაიქცა მალე ბიჭო. გააკეთე ნუ გზარ. რომ ნუ გზარ ბიჭო. ხო, შემესალა. გააკეთე. ვახ! მომზდევენ მალე. მიშველეთ. სად არიან? მომზდევენ. ახ, გაგვექცა. ჯანდაბა! ეს იყო მეგობრებო ღამე გადარჩენის ვიდეო. და ერთ ამბავს მოგიგებთ. ის ბიჭი, რომელიც მივიდა ამ მიტოვებულ სახლში, თურმე და ორი საშიში ვინმე დახვდა და უყურებდნენ. ერთს ერქვა ეს ლურჯა, მეორეს ერქვა თვალება. საშიშები იყვნენ ორივე თურმე. და გავიგეთ ერთი ამბავი, რომ ესენი იყვნენ ადრე მკვლელები, ეხლაც არიან და მოკლედ არ ვიცით იქნებიან თუ არა სულ. ამ სახლიდან გაპევას ცდილობენ, რომ არავინ არ მოვიდეს. ის ბიჭი ბოლოს გადარჩა. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. და გემშვიდობებით ნახვამდის. ბოლოს ყველაფერი კარგად დამთავრდა. ნახვამდის. დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი.